იმყოფება და რატომ პოლიციის შენობასთან ის მოგვიყვება, ვინ დააკავეს და რატომ დღეს 9 მაისის ღონისძიებების კონტექსტში. დავით გისმენ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგეხსენებათ, პირდაპირ გადავალ მაშინ აღწერაზე იმ შემთხვევის, რაც მოხდა. მოგეხსენებათ, დღეს 9 მაისს მთელი მსოფლიოზე იმობს ფაშიზმზე გამარჯვებას და დღევანდელი დღე არც თბილისში ყოფილა გამონაკლისი. ჩვენ შევიკრიბეთ 9 მაისს აღსანიშნავად ვაკის პარკში, თუმცა ჩვენ კიდევ ერთი მისია გვქონდა. ეს მისია იყო შემდეგი, რომ ჩვენ გვქონდა ინფორმაცია, რომ ზოგიერთი ადამიანები, ეს რუსი ბაიკერები თუ ტურისტები ჭყალებში აპირებდნენ მოსვლას და გიორგიევსკის ბაფთების ფრიალს ჩვენს ქუჩებში, რაც კანონით არის პირველ რიგში აკრძალული და ჩვენი სამოქალაქო აქტივობის ფარგლებში გეგმავდით მათთვის მითითებას და შემდეგ პოლიციის ჩართვას, ვინაიდან კანონი უნდა აღასრულოს ბუნებრივია პოლიცია და აი ამ მიზნით ჩვენ შევიკრიბეთ ვაკის პარკში. სხვათაშორის გამოჩნდნენ ჯგუფები, ერთ-ერთი ჯგუფი იყო მოსული დიდი კალათით, ეს იყო, თუ არ ვთები, შვეიცარიის წარმომადგენლობა, რუსეთის, ასე ვთქვათ, საელჩოს წარმომადგენლობა საქართველოში, რომლებიც მოვიდნენ კალათით, რომელიც მორთული იყო გიორგიევსკის ლენტებით. ჩვენ მიუთითეთ, თხოვეთ პოლიციას, რომ აღესრულებინა კანონი და ეს ბუნებრივია შესრულდა. მადლობა პოლიციას ამისათვის. მაგრამ შემდეგ მოხდა შემდეგი რაღაც. ჩვენი აქტივისტები იმყოფებოდნენ თვითონ შიგნით ვაკის პარკში, ჰქონდათ ბანერები ანტირუსული შინაარსის, რომ რუსეთი ოკუპანტია, რაზეც მე მგონი თანხმები და რაზეც კითხვები არ არსებობს, თუ არ ვწდები. და როდესაც ბატონმა ვალერი კვარაცხელიამ ჩამოიარა, მიაყენა ერთ-ერთი ჩვენს აქტივისტ შეურაცხყოფა სიტყვიერი ქალბატონს, რაზეც მას გამოესარჩლა ბატონი ნიკა შაყულაშვილი, ჩვენი მხარდამჭერი. და უკვე ამის შემდეგ ბატონმა ანიკა მესროლა კვერცხი კვარაცხელიას, ანუ კონკრეტული ქმედებისთვის დააგავეს თქვენი ორგანიზაციის წევრი. თქვენ გაქვთ ინფორმაცია ვალერი კვარაცხელიას და მისი ვაჟის დაკავების შესახებაც? გრძელდება ინფორმაცია, ანუ ისინიც დაკავებულები არიან? იმიტომ რომ ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ, გვინდოდა ჩართვა მათიდან. კი ბატონო, ისინიც ამ წუთას იმყოფებიან აქ პოლიციის შენობაში, თუ არ ვთები, გამოკითხვა მიმდინარეობს მათი. ნიკა შაყულაშვილი არის აბსოლუტურად გამოშვებული, ალბათ შედგება ხვალზე ან უახლოეს დღეებში სასამართლო და საბოლოო ვერდიქტს უკვე თან დამნაშავესთან დაკავშირებით გამოიტანს სასამართლო, თუმცა ნიკა შაყულაშვილი უკვე გამოსული არის და ალბათ ამის შემდეგ. ბატონ დავით, თუ კანონით ეს არის აკრძალული სიმბოლიკა და ეს ასია, თქვენ კანონის აღსრულებას აკონტროლებთ? ანუ ყველგან სადაც ირღვევა კანონი, იქ ყველგან უნდა გიხილოთ, თუ კონკრეტულად თავისუფლების კარტი არის თქვენთვის ყველაზე მგრძნობიარე თემა? იმიტომ რომ აი ასეთ ჩვენ ვინაიდან გახლავართ ანტისაოკუპაციო მოძრაობა, შესაბამისად ჩვენ მოქმედებთ ანტისაოკუპაციო მოძრაობის და ზოგადად ამასთან დაკავშირებულ მოვლენებთან დაკავშირებით. შესაბამისად თქვენ იცით, რომ ჩვენ უკვე 9 თვე ყოველდღიურ რეჟიმში ვიმყოფებით საოკუპაციო ზოლთან და ყველგან იქ სადაც ხდება ოკუპაციის პოპულარიზაცია, ოკუპაციის და ეს შეგნებულად ვამ პოპულარიზაცია დიახ, იმიტომ რომ სამწუხაროდ რუსეთის სპეცსამსახურები არამხოლოდ ფიზიკურად ვიწევენ ჩვენ საზღვრებს, არამედ ჩვენს მენტალურ ოკუპაციასაც აწარმოებენ. ამის ნიშნები არის ზუსტად ის, რომ ეს ნებისმიერი ადამიანი, რომელიც უნდაც გიორგიევსკის ბაფთით ან საბჭოთა სიმბოლიკით იყო, ეს მენტალური ოკუპაციის ხაზია. ბუნებრივია ეს ასია. სხვათაშორის აი ახლა დაუფიქრდი, რომ ვეტერანები, რომლებიც მედლებით მოდიან ხოლმე ასეთ დროს ვაკის პარკში, ეს მედლები შეიძლება რაღაც საბჭოთა სიმბოლიკის ნაწილი იყოს.
Медали ме упикроп, ара, сапјето символика, албат арари, се шејле беха чуен јуридиум казусепши ми удивар тупро, маграм медали арис джилду, вообще, отхоши ромелиц ебзоле. Чуе, ромелца цигебнен мебзолеби. Чуе, ну ете ране висина, ако даги нам дуилат арвард, ара увиташем тховаши, ес хојлас гамар джојба ико паши, за телим соплиос гамар джојба ико, да чуе, амастан дакав ширабит, нам дуилат арц каматоп, та арц аранаири цина гоба, да цина амде гоба. Амастан дакав ширабит, чуе, Чуен го ако субралот, чуен и дамо киде булеба русули окупацији мимар. Та ме шегах се нептром ез Георгиевскис бабтеби, ара најрет ару кау ширдеба, ме орем сопли омс, ес арис из переби да из асакот символика, расац генерали Власови и хенебда, да шегах се нептром генерали Власови и брзода пашистебис харес. Та ше саба ми се туку е оријата сијан слепши, ајам Георгиевскис лентам, შეიძინა დატვირთვა, საოკუპაციო დატვირთვა. ეს არის უკრაინის ოკუპაციის სიმბოლო უკვე და ეს არის საქართველოს ოკუპაციის სიმბოლო. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ პარალელის გავლება მედლებთან და რაიმე ჯილდოებთან აბსოლუტურად უადგილოა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ჩვენ ახლა პარალელურად დავით ხედავთ კადრებს დროშებით და იმეპოქის დროშებით კვარაცხელია და მისი მხარდამჭერები როგორ შედიან ვაკის პარკში. ამის აღკვეთა ვინ სცადა თუ ეს კარტის დარღვევა? Ајде, ის დროშები იყო უბრალოდ წითელი ნაჭრები, მასზე არ იყო გამოსახული რაიმე ესეთი ტიპის სიმბოლიკა, ეს უბრალოდ იყო წითელი ფერი, წითელი ნაჭრები და ეს მათი მხრიდან იყო ალბათ გარკვეული ეს ხრიკი, იმიტომ რომ წითელი ფერი ამ შემთხვევაში უკავშირდება კომუნისტს, უკავშირდება საბჭოთა კავშირს და სავარაუდოდ ეს იყო, თუმცა აი ამ უბრალოდ წითელი ნაჭრების ფრიალით მათ ეს კანონი არ დაურღვევია, თუმცა ბუნებრივი კიდევ ვიმეორებ, რომ ესეთი ტიპის დარღვევები უნდა აღკვეთოს პოლიციამ. ჩვენ სამოქალაქო აქტივისტები მხოლოდ და მხოლოდ მათ გვერდით ვართ, მათი მხარდამჭერები და მათი დამხმარეები ვართ ამ საქმეში. გასაგებია თქვენი აქტივობა. გვაქვს ახლა ინფორმაცია, რომ დიახ, ბატონო. კარგი. დავემშვიდობები დავით კაცარავს, კიდევ ერთხელ ვიცით, რომ კიდე გიორგიევსკის ლენტები კიდევ ფრიალებენ ვაკის პარკში და ჩვენ ახლა იქეთ გადავინაცვლებ და მოვიძიებთ ამ ლენტებს. კარგი. პოლიციასაც ვთხოვ. მადლობა დავით კაცარავას. მე გავიმეორებ, რომ საპატრულო პოლიციამ ვაკის პარკში დაპირისპირების შედეგად სამი პირი დააკავა, ვალერი კვარაცხელია, მისი ვაჟი და იმ სამოქალაქო მოძრაობის წევრი ნიკა შაყულაშვილი, რომელსაც წარმოადგენდა მათ შორის დავით კაცარავა. გადავდივართ სხვა თემებზე. მართველი პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი უცნობია, მაგრამ პარტია დარწმუნებული